აურაო. ცირფასო მგზავრებო, მოგესალმებათ ავიაკომპანია ღარიბ ეარი. ხოთ დაიწყოთ ხედი ადგილები. უკეთო, მალე გავალ. არ ვიცი, გენდაცვალი პილოტი. ვიჩქა იტყვის ხავს, ხო? დავფინა პილოტი, როცა იტყვის გავალს, კაცო, მე არ ვიცი. იო, ისე როგორი პილოტია? აი, თავისი საქმის პროფესიონალია. ძალიან გაგიმართლა. მაგარია? აი, პილოტი. მართო ასეთია? არა. არა? აბა, ნა, ნა. აი, პილოტი. აი, პილოტი. 20 ლარი რაც მოგეცი, 20 ლარი გაუშვი რეგულარი დიდაცა შეგდი. ახშერი გამი. აი, შემიშავა. ძალიან კარგი, ძალიან. აბა, გავრები, ესენი არის უ? ესენი არიან, კი. ნუ გადამრიე რა, ნუ გადამრიე რა, შემეულები, ამას რა შემეულები ბიჭო. არ უეკდე ბიჭო, ხონი ქუთაისის მარშრუტკაზე მძღოლა, რა შემეულები, ეს პილოტო მაგაის რაღია. თვით ვინა? გავიჟდი, გავიჟდი. უკაცრავად. რა არის, ვერ გავიგე კაცო, მე ახლა ბიზნეს კლასის ბილეთები ვიყიდე და მაინც ხვებთან ერთად ვზივარ და რა არის? აა ბიზნესი რა ნაკიდი? დიახ, ბიზნესი. ერე ვერი იყვი შე კაცო, მას დამილა. დიახ. მოდი. ჩაიხსენი ერთი ღილი. ეკონომ კლასი. გაიხედე იქეთ. კიდე მას. რა არის ეს? რა თვითფრინავია? სად არის ილუმინატორები? რაო? რა ვთქვი, სასა ილუმინატორები სად არის? ილუმინატორები რა გაგარის დაგისო გვერდი, იურის. გადი, ეგ რუკა და გაიყადე ბანჯარაში, ატავაკეთ მეტალო პლასტმასები. აა, გადაწევენ, კაცო ეს ხალხი. გაგიჟდნენ, ხის გარბანჯარა იყო. არაო, მეტალო პლასტმასი და ისიც არა, აქ არის რუჩკა ხელა, შეიძლება ზუმ დაე, რო ვიგნები ჯუაგზაში. ბიჯოს, აი დაბილა მიკრებია ფაშენა გაურობას, ფული შემოკრიბე მგზავრობის. აა, შეხედე, გო რა ყოფი, მე ტურბინის გამომგონებელი გაახარა, გვერდა ხუცუში ასრულს დაროჩქეს. აი, მივაფინე გამშვალი ეგნერე. აი, მიხედე, მიხედე საქმის ახლა. აბა ფულს აგროვებ, მომეცით 20 ლარი. მოვე შემოგეულე. ეს შეგა. აა, გამარჯობა. გამარჯობა, მოგესალმებით, კეთილი იყოს ჩვენი. რა ღირს მგზავრობა? 20 ლარი. 20? დიახ. 1000-ვე რა? არა, 1000 ლარი. ახლა რა? არა, რანაირად ვერ გამოვა. არ გამოვა. კარგი, მაშინ რა ვქნათ, ეცი ვიყიდით მაგ ბილეთს, შენ დაჯექი, მოდი. და მე ჩაგიჯდები კალთაში, მოდი. მოიცე ერთი წუთი, კაცო. მე რატო დავჯდები? შენ დაჯექი და მე ჩაგიჯდები კალთაში. ხალხარ, შენ და პატივი უნდა ქცე და მოდი დაჯექი, შენ დაჯექი და მე მე ჩაგიჯდები კალთაში. დაჯექი, შენ და ჩაგიჯდები. მე რატო უნდა დავჯდე და დაჯდე და ჩაგიჯდები? შენ დაჯექი და მე ჩაგიჯდები. მე არ დაჯდები მეთქი, შენ დაჯექი და მე დავჯდები. დავჯდები, მე დავჯდები. მოდი დავჯდები მე და შენ ჩამიჯექი კალთაში. და ყველაზე გასხოვებული ფრენა გვექნება და ორიგინალური. მოიცა კაცო, რატომ ექნება ყველაზე გასხოვებული? ამიხსენი, შე ხო არ გადაირიე საერთოდ. აი, ერთი ჰაერში არ მაქვს გამზდელი ნაგინები შენთვის. დანარჩენი ყველდა. მოდი, არიყო ეს. მოდი, დაჯექი. ნახავდი შენ ასე და თუ არა და გენაცვალი, ფული რომ გადავიხადე, ადგილი არ უნდა მქონდეს. როგორ შეიძლება ეს რა მომსახურეობა? ხო გადავიხადე. გადაიხადე თქვენ სალაროში ფული? არ არის მაშინ პრობლემა ხო გადავიხადეთ ორი კაცო. გადავიხადეთ, კაცო, რა გადავიხადე. აჰა, ოღონდ თქვენ მითხარით ახლა ბიზნეს კლასში გინდათ თუ ეკონომ კლასში? ეკონომ კლასში მინდა. კარგი. აი აქ დაჯექით მაშინ. მოიცა ერთი წუთი გენაცვალი, ეს რა არის? ეს რა არის? ან ღვედი სად არის? ან ეს რანერად უნდა დავჯდე? ღვედიც არ არის ქალბატონო. ღვედი როგორ არ არის? კაცო, რა ღვედი? რა საკეთებ? ერთად რა საკეთებ? ბანი, ეხლა მე გამიშვი, თორე გიჩივლებს აუწილებლად, კაცო. ეს რა ხდება? რა ამავე ამოიღებს? რა არის ღვედი? რა გინდა? ღვედია, ჩაულებრივი ღვედია. ბანი, ამას ესე არ დავტოვებ. შენ ხო იცი რომ ამას ესე არ დავტოვებ? მე ქალბატონო, ძალიან ბევრს ლაპარაკობ თქვენ მგონი. კი, ბა, რა ლაპარაკო? უი, თქვენ გაიხარე, ქალბატონო, თქვენ შემოგეულა. აუ, როდის გავა? აი, შემოვა პილოტი და გავალთ. აბა, ძირფასო გზავრებო, მოემზადეთ ახლა, მოემზადეთ, მოკლედ გაგაცნობთ ახლა ჩვენი ფრენის გეგმას, აუფრინდებით. დაუფრინდებით რიკოტსე, გავაზაპრავკებთ და გავაგზელებთ გზას მილანის. ოიცა კაცო, ერთი წამი ზაპრავკა ხო გააკეთეთ უკვე კაცო. თვითფრინავი ზაპრავკა რო გავაკეთე? ამას არ უნდა? მოიცა, ამა არა, არ შედის კაცო მგზავრობაში, ყובה არ შედის. ხო გადავიხადე. ხა რა არის ეს? ერთი ზუთი დაწკლერდით გენაცვალეთ, ჭამა შედის, სამჯერადი ყובה. სამჯერადი კაცო. სამჯერადი ჭამა არის. ერთი პირველად მაშინ გაჭამეთ 5 საათზე გავალთ ხო რო გითხარი და 7 რო არის უკვე. მეორეს გზაში შევჭამთ. და მესამეს გაჭმევთ მაშინ, რო გეტყვით დაფრენის დროს ბორბლები გაიშალა, ყველა კარგად თქო.
არა, როგორ შეიძლება ახლა? პილოტი გეხვეკები, სამი თავი წელი მომაქვს. მალე ავფრინდეთ, მალე წავიდეთ, გაფუჭდება ის და ჩამატანი. მე კიდე დედალი მომაქვს, დედალი და გაფუჭდება ის, რა ქვია, სულიაუა. ხო, ყველი გუთ როგაკ და დედალი საერთოდ კაბინაში მიგდია. მე ღვინ ვეგებ, სულ მაგ და დაავშდეთ ახლა და ნუ გავაბუჭებ დაკურმალი, შევირგოთ. კიდო ჩიკა დავლიო დილოცვას, ახლა თვითმინავია კინა. კინა. ერთი წამით, კაცო, ვერ დავა. ი რომ დალოცვას აგვეწევა, გზაში რომ შევდივა. და ნასვამი აპირეთო თვითმინავი წაიყვანოთ, კაცო, ახლა რა არის, ვერ გავიგე. შემოგევლე, მაგრამ ზაღამაბა. არიცის. ო. ნასვამი დები. აი შენ რა გითხარი, მე შემო. რას მიგეთებს ავტოპილოტი? ავტოპილოტი რას მიგეთებს? ავტო, შემოდი. აი, არა ბიჭო. ნა, აი. ოი, ჩეს. გამხრასათვალეები უკეთია ეს კაცო, როგორ მართავს უნდა. ეგ არის საქმე, ეგ მე რასათვალეები გერა ეს? სამი წუთით ადრე ხვდება საფრთხეს. იმ ხელასათვალეები. აბა, ჩიტოვიჩ. ჩიტოვიჩ, სუდი ამბავი მაქვს. აკეთავარ, ბიჭო. აკეთავ. ჩიტოვიჩ, მოდი. აღდებ. ჩვენს თვითფრინავს. ფრთებია, გონია გაღუნ. ეს კი გაღუნული ხდება. აი, ვიცი, ერთი ფრთა 100 აქვს, მე 200. რაი, შეკაცო, იზმორებ ალბათ. ფრინავია ეს და გაასწორებს, მე გზაში ამავა ადრე ცხობას ეკნა და მე გზაში გაასწორებს, აბა. ზადავართ ხო, ესე იგი გაფრენისთვის ყველაფერზე გავდივართ, აბა. კაი, დავჯდები მე და ის ტრაპი აკეცე შენ. ტრაპი. მოდი შეგავატანო. ალე გავალთ კაცო, აღარ შეგვიძლია რა. გავდივართ უკვე, გავდივართ, იმედია, იმედია გავა. აღარ ვიცი. ხო, კაცო, ტრაპი ჩიტოვიჩ. აი, გავდივართ მაშინ. ჩუსო. მე მგონი რაღაცა აკუმულატორი აქვს, სლამიან აკისლენი აქვს რაღაცა და ცოტა რომ მივაწვეთ რა თვითფრინავს რომ დავქოქოს. აუ და მივაწვეთ კაცო. რომ მივაწვეთ კაცო თვითფრინავს კოგი და წასი მაგდაგი კაცო ბიზნეს კლასები კაცო. ოი და კაცო ფული გადავიღე რა შე მიწოლაში კაცო. რა მივაწვეთ რაღაც არ არის. შენი აქვია შენ რა ქვია? და მასთან რა? ის ისი მარბა. ნა, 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 ნა